on your own on a მოგესალმებით მაგორებო ყველას, მოგესალმებით მაგორებო ყველას, დღეს მე წარმოგვიდგენთ Fortnite-ს და რა თქმა უნდა, დღეს ჩართული მაქვს 40 უფრო სწორად. Снайპერების სისუარი ახალი მოუდი გამოვიდა, არც ახალი, მაგრამ დღა უფრო სწორად და დღეს მივდივართ ტრამპის სახლში რა. თეთრი სახლი რო არის. აუ ეს კიდე დამჩა გულები რომ მოაშორო. ოკეი. ესე იგი მეგობრებო, ახალი ადგილი დაამატეს, აი აქ. და ეგ ადგილი არის ფეხბურთი რა. ფეხბურთი ხო იცით ყველა? ანუ მაგისთვის არის რა. ანუ ფეხბურთი შეგვიძლია ითამაშოთ. ცოტა უბრალოდ მე არ წავედი იქა. იმიტომ რომ უბრალოდ ლუტი იქნებოდა ძალიან ცუდი დარწმებული ვიყავი მაგაში ასე რომ გადავწყვიტე და რომ აქ წამოვიყავ. აქ მოვეწვილი არავინ არ იქნება ხა მოვეწვილი დარწმებული ვარ. აი ესე იგი მოდი ავიღოთ. მოიცი ორწამ. არა. მოიწვილი არავინ არ არის. ეხა სნაიპერი ავიღოთ და მეტი არ მინდა არაფერი. ხო, კიდე ესეთ თოფი დაამატეს. და ესეთ გაგახედოთ მომავალს. აი ესეთ თოფი დაამატეს. Ну, კარგი არ ვარცა ადამიანი არის გარეთ. იმიტომ რომ ის არის. რა ქვია? აი ეგრევე იმაშება რა. პაულოს ადამიანს. ასე რომ მაგარი ის არის აპდეიტი. აუ, ეს არ მჭირდება, მოდი ამას ავიღებ უბრალოდ. ოკეი, ესე იგი. უბრალოდ შეადარეთ მეგობრებო. თავი და დავიწყე ვიდეობი რომ გადაღებული მაქვს 1-2 რომ ნუბურად თამაშობდი, უბრალოდ შეადარო. აი, მართლა დებილი ვიყავ Fortnite-ში. მე თანაც კი ვაღიარებ რა. ნუბი ვიყავ Fortnite-ში, მაგასაც ვიტყვი. აი, რა ეს ოკეთები მე ისო გადავხედე რა 2 დღის წინ. ჩემი დევებს და რომ გადავხედე რამის აი გავსკდი სიცილით რებს ვაკეთებდი, ასე რომ რავი რა. აი ესე იგი. ზემო თავიდეთ, მოდი, პრობლემა არ არის. იმას შეუმწვია. არა, მოცადე ერთამ ამას ავიღებ. ამას გადავფრი ხარ რაღაცას თუ იქნება. ყველა კარები ღიასტოებ რომ გავიგო რომელში შევიდე და რომელში არ, თორე ამ ადამიანს იმდენი აქვს. ოთახი. აქ რომელსაძინებს ეს რომელ ბოქს. ოღონდ აქ 1 კარგი, 2, აქ აბაზანა ტუალეტი, 3, რამდენი ბავშვო ბავშვოს რა არის. მომრო ბავშვოს მაგას ეტყობა. ტრამპზე ლაპარაკობ რა ვინც არის. ტრამპი. ოკეი. ამას ვეძებდი ზუსტად. ესა და აი ეს. ჯიგარ. მოცე რა ვიღაც და ის. ახლა უცბად ლაგი რო იყოს და ის რა მომიგდოს. რა ქვია? ანე მოთხიან რაღაც შოთკანე, ხო მაგარი იქნება. მოგებული გვაქვს რა მერე. მეწუთი. ანუ ასა. შუა მე არა, ხო რა ღამდება რა. მაგროს. ასე რომ. სიგმონდი გავხედოთ ახლა ვინმე იქნება სნაიპერები გავუკეთოთ. დავასნაიპეროთ უფრო სწორად. არა, დაიწყე ეს ორ წამი. აი. მოდი. ცოტა შემიძლია გაძლიერო რომ დამას ნაიპეროს ვიღაცა. ანუ კლანანი შემოიცა, ესე დავდგები. არა, ესე ვიღარ ხედავ, დაიცადე. კაი, დაიცეთ 2 წამი. ხლა მოდი ესეც გავლუტოთ აქ პარემ. მოდი ეს გავუმზადოთ. ეს რაღაც ტრაფი თოფია რა დაკაია. ესე მეგონი სნაიპერი აი ეს არის და არა აი ეს, მაგრამ რას ეძახიან ეს Fortnite სნაიპერს რას ეძახის მე არ ვიცი. ეს არის ბოთ M4 იმით. აი ამით რა. სკოუპით. დუბინდით რაც არის. და აი არა Fortnite არ ვიცი რა თუ არის ეგრე, მაგრამ ესენ გონე დამინახაი. სადაც ეს გამოიხედა, ვერ ხედავ რა.
ero ormai su seguiti, ma. Camo i chiedo, oh, se si muovi, sto ormai si muovi. Ai, dai, sa de torzam. Ah, ma sa, io pare. Sa de muizia, muizia, muizia. Barem shevdi, sa de gari. Media არ მოკლებთ ახლა. მომენტ ლეგში შეწასულიყავით უფრო კაი ქილები იქნებოდა და მთელი ამბავი. არა, ოკეი. ძალიან დიდი ხანჭიდება რომ აღვაშენ რა მაგასაც იტყვი ბარემ. მინისტრის რა იყო? დი გამარკვევენ მეც დავასნაიპერო. ოკეი, მოდი მე აქ ჩავიკუზებ ცოტახანი. და გავხედავ. Ay, ese ahí. Ah, cuidado, eso es que lo de las aidas me es muy solo, me fui bien. Ay. Es raro, ¿sí? დაიცეთ ახლა. ვერა უგის ვეღარ გავარკვი სად არის რა ეს ხალხი. ერაფი ვარ ეო. აი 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 ვიღაცა დავინახე. მოდი აქ მოდი. ორნი არიან ორნი. ხედავ მოიცადე. მე კარგად მოვეწყრო არავინ არ დამასნაიპეროს. მოიცადე ჯერ უყურ აი აი. მოდი აქ. Iman daminaha. Tu ar daminaha buzda buzda gurari. Kai gaura show imas. Kargat tava kala hecho tia tu ari oar mesmes. Sawa la berti magis ken da egreve. Es tu kama. Tu kama chdeba. Age age. Raa. Arum makra ekho tore gaofren. Midi midi khari da. Ara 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 gaichi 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 gaichi. Dado chi ara ara bicho randomi gak. Amas milioni ekneba. Ara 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 gaichi. So, qare qare qare. Oi. Moqdi ra. Дайте, дайте, дайте. Ай, говорит, ливс. Ара, штормит смотри, скай. Ама сауиреб, а данчин мегоне гарсо. Если саушен мецару, тимара. Кей, гауик титра. Оу, джандаба. Рамдис как лепс, эрцев как лепс, эрцев рам просто. Окей, нахуй таба. Okay, campfire it's mark, mara, sure sorry, daitsa. What's the, what's the, is horamak. Ara, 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 mak, trus, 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 trus. Ragats ya khali is ruari, trapi sawit ruari, is mark, mara. Shelba shima storm shima ukdera. Seigi. Это здесь гаук, это агар уйти. Эрти килира том да ауэрит да. Тавар геги ора. Видео ши нули килира ге. Не ба игра ааре, тамаши я ига. Окей, эхам нахут. А, мен гони джоби ару гаук, это миди. Окей, джоби, джоби. Со, зуста дари. Ай, миди, миди, цота, цота, да, все, Игорь, цавать. Окей, ха, все, все, ультра. Или кай, чак, дягин, конда.
შენდი ეხლა რა სადღაცას ნახე რა არა შენდი აუ ოკეი კაია მიდი მიდი ეგეც და შევედი და ნახე იმდენი იმდენ ნახე ბიჭო ძლივში დროზე შედი რეები გავაკეთე ნახე ეხლა ვიღაც რომ დამასნაიპეროსო ეგ არის მოდი აი აქ დავრჩები. А, ისიც ხომ მაგ და ის კარგად კარგად დავხედე. ამას ისე და უფ, ეს მეგონა ვიღაცა იყო. ძალიანაც კარგი. ყველაფერი გადატანილია და გადავხედოთ ერთი ამით. აი აქ ვიღაცა არ დაიცა. და ჩემიანი სკინი, ჩემი სკინი აქვს. ვერ დამინახა ხო იქნებ ძალიანც კარგი. კაი. აი ხა იქ არის ზუსტად. აი ხა თავს რა მოყავს ხო არც მე რო იქა ვარ. ეგრევე დავა სნაიპერი დაიცა. მაგრამ არც რომ იქა ვარ. ნუ ბინახა რა გაკეთე. აუ სად მიდის? აუ შტორმი კიდე მოდის, რა გავაფრენ რა. დაიცა იმედი ვერ ხედავს. ოკეი, კარგად თამაშობთ, კარგად. ჯერჯერობით კარგი თამაშია. აუ შოთქანი რომ ქონდეს მე წავიდოდი მაგათთან, მაგრამ ოკეი, ვეცადოთ რა. აუ არა, მომკლავს ეგრე. კმაინც არა. მიდი. მომიწევს ესე რომ გავაკეთო. ამას მაინც ავიღებ რა უ. კაი. ო, კაი, აშენი შემადიყავი. იყავი ეგრე. აღარა ვარ კიდე შიგნით, დაიცდეს. აშენდი შენ მანდა. კიდე არა ვარ კაცო შიგნით. კაი, მიდი. ოკეი, ხა გადავჭი რომ არ მოკლე. უი, რა კაი ადგილია. ზეგ ძალიან ელოა შენი ბრა. ოკეი, მატერიალი თითქმის აღარა გვაქვს. ოკეი, ხა ნახოთ, დაიცა. ზეგი. მოდი ახლა აი ესე გავაკეთოთ ესა. და ამას კიდე აი ესე რა. ოკეი, ახლა კი ჯანდება. აი ახლა კი ჯანდება. მოდი. არა, ნახე თრაფი რა, მაგრა დამიგო. მაგარი იყო, მაგარი გეიმპლეი იყო. მეც აღარ მქონდა რა ბევრი. ესე იგი, top 10-ში მაინც მოხდით. ასე რომ, იმედია მოგეწონთ მეგობრებო, თუ მოგეწონთ დალაიქეთ და გამოიწვიეთ ჩემი არხი. აბა კარგად.